განცხადება გაკეთდა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში. უწყების პრესპიკერის ცნობით, ფინანსურ კომისიაში მიმდინარეობს გამოძიება სახელმწიფო ქონების მითვისება გაფლანგვის ფაქტზე და სწორედ ამის გამო იყვნენ დაბარებულები დაკითხვაზე თბილისის მერიისა და საკრებულოს წარმომადგენლები. როგორც ნათია სუხიტაშვილმა ჟურნალისტებთან განმარტა, არცერთი პირის დაკავება არ მომხდარა და მით უმეტეს რაიმე უხეშ ფორმებზე საუბარი ზედმეტია, რადგან უწყებას აქვს უფლება ადამიანები დაკითხვაზე მიიყვანოს, განაცხადა მან. მისი ინფორმაციით ამ ადამიანებს წინასწარ გაეგზავნათ შეტყობინება დაკითხვაზე გამოცხადებასთან დაკავშირებით. სამსახურში მიმდინარეობდა ჩვეულებრივი სამუშაო პროცედურა და მოწმის სახით დასაკითხად იყვნენ დაბარებულები მერის და გამგეობის თანამშრომლები. საგამოძიებო სამსახური აცხადებს, რომ ეს არის ჩვეულებრივი მუშა პროცესი, ისინი მოწმის სახით დაიკითხნენ და მათი გაშვება მოხდა დაკითხვის შემდეგ სახლში. დაფრთხილება, შეტყობინება მათ მიღებული აქვთ საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა, დაიცვეს ყველა სამართლებრივი ნორმა, არც ერთი თანამშრომელი სამართლებრივი ჩარჩოებიდან არ გასულა, მოხდა მათი მოყვანა, დაკითხვა და შემდეგ სახლში გაშვება.